ჩემი მძივების გაკეთება დავიწყე. აი ნახეთ, აქ ეს მიდგია. აი ეს რაღაცები რო ჩავყარო ხოლმე, ზედმეტი ნარჩენები. აი ნახეთ, დავიწყე უკვე ჩემი მძივების გაკეთება და იმედია რეალიზაციასაც მოახდენ ძალიან მოკლე დროში. ნახოთ, ფოკუსირება სახდენს. აი ჯერ ბევრი არაფერი არ მაქვს ناقიდი მძივები, ახლა მძივების არჩევანი არ მაქვს, იმიტომ რომ ჯერ მარტო ესეთები მინდა გავაკეთო, ფერებში მექნება და მე ნახოთ კიდე თანდათან შევიძენ ხოლმე მძივებს და გავაკეთებ სხვადასხვა სამკაულებს. ეხლა რაც შეეხება ჩემს კულაბას, ვისაც გაინტერესებს დიდი ხანია არ მისაუბრია ჩემს კულაბაზე და მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ ბლომად დაგროვდა უკვე. მე მგონი ძალიან მალე გაივსება. ალბათ აი ესია უკვე. აი ესე იქნება. დაახლოებით კი, თუ მეტი არა. კი, აი ესე. ნახოთ, აბა სანამ ჩამოვალ საქართველოში, რამდენი მოგვიგროვდება და რის გაკეთებას შევძლებ, ანუ რამდენი ადამიანის დახმარებას შევძლებ. ნახოთ. ყველას მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემო ერთგულო გამომწერებო და მაყურებლებო. მოგესალმებით, დიდი სიყვარულით, მართლა ერთგულო გამომწერებო. ძალიან მიყვარხართ და ძალიან გაფასებთ, იცოდეთ. ყალა მოვიდუღე, მე მგონი დავამუღამ იმაში, რა ქვია, თიხის მოსადუღებელში. გაფიანი ყავა როგორ უნდა მოვადუღო, მანამდე არ გამომდიოდა ხოლმე. თქვენი ყავით ამის მოწმე, კაფიანი არანაირად არ გამომდიოდა და სხვათა შორის გემრიელი ყავა გამომივიდა. როგორც დაინახეთ მეგობრებო, დავიწყე მძივების გაკეთება და ნახოთ ყველაფერს მოგახსენებთ. აქეთ რაღაცეები მიყრილი არ გეგონოთ, საყიდლები უნდა გაჩვენოთ. ერთი ორი პატარა რაღაცა შევიძინე და იმას გაჩვენებთ, გაგიზიარებთ. მანამდე მინდა მოგიყვეთ, რა იცით? აი მე არ ვიცი. ისე მეცინებოდა ჩემთვის, რომ რა ვიცი რა. დილით შევედი. ბებოსო, დილით რა, თქვენ წარმოიდგინეთ, 12 საათამდე ეძინა ჩემს ბებოს და ძლივს ავაყენე საწოლიდან და რო შევედი, ესე იგი ასაყენებლად. ეხლა გაჩვენებთ როგორ ვიცა. გამიკვირდა ჯერ, ვიზახი ეს ქალი რატო ართგება, რატო ხუარაფერი მოუვიდა და ხო იცით, ესე რაღაცაა, ჩუმად ვიჭყიტები ხოლმე, რომ მეშინია რომ კვდარი არ დამხვდეს, კვდარი არ დამხვდეს და მაგითო. შევედი ამ ქალბატონს, ზინ კი არ ზინავს, თვალები გახელილი აქვს და წერს ზუსტად აი ესეთნაირად. ხო და თავი ვეღარ შევიკავე ხალხო სიცილისგან, არ ვიცი, ისეთი სასაცილო მომენტი იყო, ნეტა შემეძლოს ხოლმე, რომ აი გადავიღო ეს მომენტები და მოგაწოდო ეს კადრები, მაგრამ სამწუხაროდ ამის უფლებას არ მაძლევენ. აი ასე, ძალიან მოღრუბლული ამინდია ჩვენსკენ, ჩამობნელებულია და იძულებული გავხდი, რომ ეს სინათლე ამეთო. ეხლა ნახეთ რა ხდება. რაღაცეები ვიყიდე ჩემთვის, არა, ჩემ რძალს უყიდე. ხო და მინდა რომ გაჩვენოთ. მანამდე რა უნდა გითხრათ, ცით? აი ეს ჯინსის შარვალი. ხო გახსოვთ, მე თქვენ ვიდეოში გითხარით, რომ ვაიკიკში ვიყიდე, სხვათა შორის ძალიან ძვირი მივეცი 300 ლირა და არანაირად კმაყოფილი არ დავრჩი აი ამ შარვლით. ჯერ ერთი ფერი გაზდის, უგონოთ, ეს გითხარით ერთ-ერთ ვიდეოში და გადავწყვიტე, რომ სახლში ჩამეცვა, ხალხო, გამიუბედო რა ესე თეთრი ტანსაცმელი, აი გასასვლელი ტანსაცმელი, გადადის ლურჯი ფერი და ამიტომ მირჩევნია, რომ სახლში ჩავიცვა ხოლმე. ხარ გარეთ, მაინც რომ დადიხარ ოფლიანდების სიცხეში განსაკუთრებით, ხო და ძალიან აფუჭებს ღია ფერის ტანსაცმელებს. რაც შეეხება ეხლა ბევრი მეკითხება, როგორ დაიკელიო, ამაზე მინდა რომ გავცე პასუხი ამ ადამიანებს, რომ ჩემს არხზე დევს ამის ვიდეო, როგორ დავიკელი ასეთი სათაურით. გადახედეთ, იმედია გამოგადგებათ ჩემი რჩევები იქ, როგორ დავიკელი, რა გავაკეთე, რა ვიცი. დანარჩენი თქვენზეა უკვე დამოკიდებული, მე რაც გავაკეთე, როგორც დავიკელი, იმას გიზიარებთ იმ ვიდეოში და დანარჩენი უკვე თქვენზეა დამოკიდებულები, მეგობრებო, დამოკიდებული. ეხლა პირველ რიგში ამას გაჩვენებთ. აი ეს შევიძინე, აი მარკაცი დაქვს, ფასი
ფასები რადგანაც მავიწყდება პირდაპირ გეტყვით ხოლმე რომ 150 ლირა მივეცი ჩემი ფრჩხილები არ შეიმჩნიოთ გასაკეთებელი მაგდა ფრჩხილის ლაქი მაგ წასასმელი ძალიან მომეწონა ეს შარვალი თავის ქამრით არის მეზარება ეხო ჩაცმა მაგრამ ნახეთ შავი თავისი აი ესეთი ლამაზი ქამრით ულამაზესია ჩაცმული კლასიკური სტილია და ეს შეგნებულად ვიყიდე მე კლასიკური სტილი ანუ მინდა რომ კიდე ვიყიდო მოსაცმელი ეს პლაშები როა თხელი იმიტომ რომ ზოგჯერ ისეთი კარგი ამინდია რომ სქელი დუტის კურტკით ვერ ივლი ნახოთ არ ვიცი შეიძლება პლაში ვიყიდო შეიძლება პალტო ვიყიდო არ ვიცი რომელს გადავწყვიტავ ვერ გეტყვით აი ესეთი შარვალი უყიდე ჩემ რძალს, მე რო ვიყიდე თეთრი შარვალი, ხო გახსოვთ თეთრი სპორტულები? ჩემი იყო M-ი, მედიუმი იყო ჩემი და ეს არის small-ი, S-ი. იგივე თანხა მივეცი. აი აქ მიდევს ჩემი შარვალი აქ მიდევს, გარეცხილებია და საუთოებლებია და ვერა და ვერ მოახერხე ამის დაუთოება. აი, ნახეთ. აი ვრძალდე და მთლიც გვექნება ორი ერთნაირი შარვალი ეს ჩემი შარვალია ეს არის მედიუმი ხო ძალიან მომეწონა მეგობრებო სხვათა შორის ძალიან კარგი ხარისხიც არის და თვითონ დგომა სტილი არის ძალიან მაგარი ბევრი შარვლები მაქვს ნანახი ბევრი სტილის შარვლები მაგრამ ყველაზე მეტად ეს მომეწონა აი ესეთი ელასტიკები უყიდე, ძალიან მაგარი ფერი, აი როგორი ფერია იცით, ჭუჭყიანი ვარდისფერი, კამერა ახლა სხვა ფერში გადმოსცემს, მაგრამ არის ჭუჭყიანი ვარდისფერი, ოღონდ მუქი კი არა, ღია ფერის. ნახეთ. უმაგრესი, მეგობრებო, ეს სად ვიყიდე იცით, აქ ტანსაცმლის ბაზრობა როა, ხო, იქ გავიარე დღეს. ხო და სხვათა შორის სიმართლე რომ გითხრათ, ბევრი არაფერი არ იყო, ძალიან ძვირი იყო და ძალიან ცოტა იყო საქონელი და ანუ არჩევანი ძალიან ცირე იყო რა ხო ხდებით, ვერაფერი ვერ შევარჩი, ერთადერთი ეს მომეწონა და ერთადერთი ეს ზომა იყო 60 ლირა მივეცი ამაში. 60 ლირა და აგრეთვე ვუყიდე აი ეს. ნახეთ თავის კაპიშონით არის უმაგრესი სტილი მეგობრებო, შეგიძლიათ აი ასეთნაირად კურტკის როგორც კურტკა გაზაფხულზე მაგალითად თხელი ნახეთ ნახეთ ჯინსებზეც როგორ მიდის ეს სიზომა small-ია აი ესეთი მოსაჭერით არის უნდა მოიჭერს და ესეთნაირად ჩაიცმოს ანუ კურტკის სტილში კურტკის ამეთქი კურტკის აი მე კურტკის სტილში თქო ესეთი კლავებით, აი ნახეთ, ეკეცება კლავები ჩაულებრეთ. ხო და ამას თუ უნდა როგორც პერანგი, ანუ საროჩკას რო ვეძახით, ესე ჩაიცმებს, როგორც ორნაირად იცმევა, ანუ ხო ხდებით. ძალიან ძალიან მაგარი სტილია. აი ამ თეთრ შარვალს განსაკუთრებით, ჯინსის შარვალსაც ხო ძალიან უხდება, იმიტომ რომ ფერები ურევია ისეთი. და აი ამ ნახეთ. ნახეთ. უმაგრესი სტილია. ერთ სიტყვით, აი ესენია ჩემი ნაკიდობა. მე ვფიქრობ, რომ მოეწონება. ამაში მივეცი ფასი ახლა ვიკეთვით 150 ლირა. 150 ლირა მივეცი. აი ეს ჩემი ნაკიდობა. ჩემიანი ამინდია ხო გითხარით მოღრუბულია და თან წვიმს ძალიან წვიმს მე ისეთი უცნაური სიზმარი ნახე ხალხო ისეთი უცნაური სიზმარი ნახე გავოცდებით ეხლა რო გეკით ჩავიცი მეგობრებო არ დამეზარა გაჩვენებთ აი ცოტა ამაში ის არის რა ქვია ვიწროთ მაქვს მაგრამ არა უშავს დაკლებას ვაპირებ და მე კარგად მექნება ზუსტად მექნება აი ესეთი კლასიკური სტილია აი ესეთი ფეხსაცმელი შეურჩიე აი ნახეთ ხო და რა ვიცი მე ძალიან ძალიან
მომწავს მე პალტოს ან პლაშს რო ვიყიდი ან რაღაცას ფიქრობ რომ ძალიან მაგარი იქნება განსაკუთრებით აი ეს შავი ჯემპრი რომ აქვს ნაკიდი რო გაჩვენეთ მე წინა ვიდეოებში ხო ვიცით საყიდლების ვიდეო რომ მქონდა აი იმ შავ ჯემპრთან მე მგონი ძალიან ძალიან მაგარი იქნება ძალიან მოუხდება აი ეს ცოტა ვიწრო მაქვს ამაში მაგრამ არა უშავს ჩავდგებით ფორმაში აი ეს თქვენი ხათრით მაინც ჩავიცი ხო ხედავთ ეხლა აქეთ გადმოვინაცვლოთ ესე იგი ისეთი უცნაური სიზმარი ნახე ვითომ ვაიმე ვითომ რაღაცა ზღვა გადავცურე ანუ გასასვლელი არ იყო და ჩავთვალე საჭიროდ რომ ეს ზღვა გადამეცურა გადავცურე ვითომ და მოხვდი ისრაელში მეგობრებო მოხვდი ისრაელში და არაფერი არ ვიცი გზები არ ვიცი იქ ხო იმ ათენაზე აწერია და მითუმეტეს კითხვა საერთოდ არ ვიცი რა როგორ რანაირად და მე ვიღაცა დამეხმარა მე მგონი ქალი იყო ვიღაცის ოჯახში მივედით და უი მე თან ვიცახდი რომ უი რახან საქამდე ვარ ჩამოსული ხარ ახან ისრაელში ჩამოვედი აქამდე ამხელა გზა გამოვიარე და ჩამოვედი ბარემ სამსახურს ნახავ თქო და ვიმუშავებ თქო რა ხო და ამარღაც ამ ოჯახში რომ მივედი სხვათა შორის შემომთავაზეს რაღაცა სამსახური და ამათ ვეუბნეოდი მე რომ ჩავარდნესაც კი მოვლე აი პამპერსი რომ უკეთია მოხუც ესეთ მოხუცაც კი მოვლე თქო რა და აი ესეთი უცნაური სიზმარი ნახე ისრაელში ვიმოგზაურე ადამიანის გონება ღმერთო ვაი მე ესე იგი რას აღარ ნახავს ადამიანი არ ვიცი რას ნიშნავს ეს ყველაფერი საერთოდ ზღვა აი საერთოდ წყალს როდესაც ნახულობ ზღვას ესეთ რამეც რაღაცა ხდება ხოლმე ანუ აი ნუ რაღაცა ცუდ ამბებს ვიგებ ხოლმე და რადგანაც გადავლახე ეს ყველაფერი შეიძლება ეს ზღვა პრობლემები მე პრობლემებს თვლი ფიქრობ რომ გადავლახავ და აი ამ პრობლემების გადალახვაში მე მგონი ფიქრობ რომ ვიღაცები დამეხმარებიან რა ესე ვფიქრობ პრობლემები რა ახლა შეიძლება პირადად ახლა ფინანსური პრობლემები და ისინი არავინ არ გადაგიჭრას მაგრამ ელემენტარული გვერდჩიდგომით შეიძლება ვიღაცა დაგეხმაროს ხუასია მე ამისი მჯერავს და ასეთი დასკვნა გამოვიტანე რა ჩემი აზრი თუ გაინტერესებთ ძალიან უცნაური სიზმარი იყო მაგრამ რაც არ უნდა უცნაურად მოგეჩვენოთ მე ამ წინეთზე სიზმარში ნახე ვითომ წყალდიდობა მოხდა და ის იყო რა ქვია თანდათან იმატებდა და სახლებამდე ამოდიოდა აქ თურქეთში ვხედავდი ამ ყველაფერს ამ დიდ წყალდიდობას და ზუსტად რამდენიმე დღეში მოხდა მიწისძვრა მეგობრებო და აქედან გამოვიდა საერთოდ მე წყალს როდესაც ვხედავ დიდ წყალს ან წყალდიდობას ან ესეთ ზღვის ტალღებს ან რაღაცა ყოველთვის მისრულდება რითი იცით რომ აი პრობლემები რაღაცა ხდება ისეთი ჩემ ცხოვრებაში რა ხო და ესია ალბათ სადმე წავალ და მაშინ გადაიჭრება ჩემი პრობლემა სადმე რომელიღაც სხვა ქვეყანაში არ ვიცი ვერ გეტყვით რა იქნება რა მოხდება ყველაფერი რაც მოხდება ჩემ ცხოვრებაში სიახლეები აუცილებლად გაგაგებინებთ ეხლა რა მინდა იცით რომ გითხრათ თითოეულ თქვენგანს ძალიან დიდი მადლობა მინდა რომ გადაგიხადოთ თითოეულს ჩემს გამომწერს რა თქმა უნდა ხარში დგომისთვის გამქნევებისთვის ყველაფრისთვის აბსოლუტურად ძალიან მაგარი ადამიანები ხართ და მიუხედავად ყველაფრისა თითოეული ჩემი გამომწერი და ჩემი მაყურებელი ჩემთვის ძალიან ძალიან ძვირფასია და საერთოდ თითოეული ადამიანი უნდა გვიყვარდეს ისეთი როგორებიც არიან ხო მიუხედავად მათი შეცდომებისა მათი აზროვნებისა არა აქვს მნიშვნელობა მთავარია რომ მათში ვხედავდეთ ადამიანობას მე ძალიან ბევრ ჩემს გამომწერებს შორის ძალიან ბევრი ადამიანში დავინახე მართლა ადამიანობა და დავინახე რა ის რომ ნამდვილი მეგობარი როგორ უნდა ამოიცნო როგორ და როდესაც გასაჭირში გიდგას ადამიანი თუნდაც სიტყვიერი გამხნევებით ეს არის ნამდვილი მეგობარი მეგობრებო კი
აი ასე, არავითარ შემთხვევაში მე არც სიმართლის თქმა არ მწყის, არავისგან, არც კრიტიკა არ მწყის, ყველა ვაფიქსირებ ჩვენს აზრებს. რა თქმა უნდა, მეც დავაფიქსირე ჩემი აზრები და რა ვიცი, ცხოვრება გრძელდება, მეგობრებო, უბრალოდ უნდა ვისწავლოთ მიღება ადამიანებისა, ისეთები უნდა მივიღოთ ადამიანები, როგორებიც არიან, ხო? მიუხედავად ყველაფრისა. აი ასე. აბის თქმა მინდოდა დღევანდელი ვიდეო ასეთი იყო, მოკლე, მაგრამ ფიქრობ, რომ ძალიან კარგი ვიდეო გამოგვივიდა, გაგიზიარეთ ჩემი საყიდლები, აგერ გითხარით, რომ დავიწყე ამ ყველაფრის განხორციელება, რაც მქონდა ჩანაფიქრში. დავიწყე ნელა-ნელა, ხო, ძალიან კი, ვინანე ისინი, რაც გავაგზავნე საქართველოში, მაგრამ არა უშავს, ნელა-ნელა კიდე შევიძე ხოლმე რაღაცეებს და ნახოთ, იქნებ მე როგორც დასაწყისში გითხარით, რეალიზაციაც მოვახდინო რა. ინსტაგრამზე ვაპირებ ამ ყველაფრის განთავსებას ხოლმე და თუ მექნება შეკვეთები, რა თქმა უნდა, საკონტაქტო ნომერიც მექნება პირადად მითითებული, დამიკავშირდებიან და ამანათის სახით გადავაგზავნი ხოლმე. აი ეს მაგ გეგმაში და ნახოთ, რამდენად განხორციელდება, არ ვიცი. შევხედოთ. დაგემშვიდობებით ახლა, შევხვდებით მომდევნო ვიდეოში. რაღაცა დესერტი მინდა გავაკეთოთ და ნახოთ, გაგიზიარებთ აუცილებლად, ძალიან მარტივია, მაგრამ ძალიან გემრიელია, იცოდეთ. ასე რომ დაელოდეთ მომდევნო ვიდეოს, მე კი გემშვიდობებით, დარჩენილი დღე მინდა რომ მშვიდობიანი დღე გისურვოთ, სიყვარულით და სიკეთით სავსე. წარმატებები მინდა გისურვოთ ცხოვრებაში თითოეულ თქვენგანს და ღვთისმფარველობა მინდა რომ გისურვოთ თითოეულ თქვენგანს. კარგად იყავით, მაგრად იყავით. ნახვამდის.